დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს სამართლებრივი სივრცისთვის, ისევე როგორც მუსიკალური სივრცისთვის პირველ რიგში. თქვენ მოგესვენებათ 23 მაისს გაეშვა უკვე ახალი ვებსაიტი, რომელიც დაამზადა Bravo Records-მა, ეს გახლავთ Bravissimo G, სადაც სხვა მუსიკალურ პროდუქციასთან ერთად გაიყიდება მუსიკა, როგორც ქართული, ასევე უცხოური კატალოგები საკმაოდ მრავალრიცხოვანი და მრავალფეროვანი და დღევანდელი მემორანდუმით ჩვენ ვღებულობთ ვალდებულებას საქართველოს საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაციასთან, რომ ჩვენ ყველა იმ მუსიკაზე, რომელიც გაიყიდება, ლეგიტიმურად გადავიხდით შესაბამის გადასახადს, რომელიც კანონმდებლობით არის გათვალისწინებული და დღეს სწორედ აი ამ მემორანდუმის გაფორმება მოხდა, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, ამ აქტით ჩვენ გვინდა რაღაცნაირად დასაბამი მივცეთ საქართველოში ახალ კამპანიას მეკობრეობის წინააღმდეგ, რომელიც სამწუხაროდ გამეფებულია როგორც ინტერნეტში, ასევე ბაზრობაში და რაც რეალურად კლავს საქართველოში მუსიკალურ ინდუსტრიას როგორც ბიზნესს, როგორც ასეთი. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ერთი მხრივ ასეთი ვებგვერდი შეიქმნა და ლეგალური ალტერნატივა გაჩნდა საქართველოში და მეორე მხრივ ასევე ის, რომ ამ ვებგვერდის მიერ დღეს გაფორმდა საავტორო უფლების ლიცენზია, რაც ნიშნავს, რომ ყველა რეალიზებულ ნაწარმოებზე გადახდილი იქნება საავტორო ჰონორარი, რომელიც ჩვენი ასოციაციის მეშვეობით გაუნაწილდებათ ავტორებს. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამ ვებგვერდის გაჩენით და შექმნით დაიწყება რეალურად ბრძოლა მეკობრეობის, უკანონო მოპოვების, სანებართო საავტორო უფლების დარღვევის წინააღმდეგ და სახელმწიფო ჩვენ გვინდა რომ სახელმწიფო ჩაერთოს ამაში აქტიურად და ყველა მისი შესაბამისი ორგანოებით მოხდეს დაძვრა ამ საკითხის, რომელიც ძალიან აწუხებს დღევანდელ შემოქმედ ადამიანს.